ეხლა მაკერს გავიკეთებ და მარიამი დივა. მე დივა ვარ. მაკერს გავიკეთებ და მოვალ. შენც დამწვარი ხარ სახეზე, მარ? ხო, ეს გადამიქერც. ხო და რატო? სიცივისგან. წავიდე გავიკეთე. სიცივისგან ნახე რა მჭირს ღმერთო. ვაფშე ბავშვებო მე ჩემ ლაივში გავამოდი. აი მაკერს ვიკეთებ. ჩემ ლაივში შემოდი. გინა ნახოთ როგორ იკეთებს მარიამი მაკიაჟს. ბავშვებო კი, მიქ. ჩემი ვიდეოები ნახე, მოდი ეხა. ისო ვიდეო, შენი მაკიაჟისო რა. შენი მაკიაჟის ვიდეო ჩაგვიწერეო, ნახეთ რა მაგარ მეიქაპის ისა შავ. ადგილას ვარ, ეხლა განახეთ. ჩემოსთვისა. მაგარი დამწვარი ვარ, აი მზისაგან. ნახეთ, რა ლამაზია აქაურობა, თოვს. ვაიმე, სასწაულია. ხო, ისეთი. ეხლა ნახეთ რა საყვარლად მაცვია. I want let you go. ოპ, ოპ. ჰაი. ხალხო მიშველეთ, გეხვეწებით, რამდენი ხანი იკეთებს ამ მაკიაჟს, იცი? აბა შემიძლია ცუდად ვარ, ვაიმე. ვაიმე, რა ხდება აქ? სალამი! რა შეგიო, აუ! ჯავახ, გილოცავ ახალ წელს. კარგია რომ ჩემი გოგო ოქტომბერში წაიყვანე, აგურდა. გაიყარე მართლა? არა. ჭამე შამპანური დაალევინო. ჰა? შამპანური დაალევინო. მოკლედ, რაში? მარიამ, რებს იკეთებ, გეყვეწები? აი აქ ისმოს რაღაცას. თავს მომიკრა. ნიკა, გადი. შენ ბიჭო, ან გამომაგდო ჩემი. სახეზე რებს ისმენდა ხალხო, აი თავს იზიარებს, აი ეს ჩამოწია და ამაში რაღაცას ისვამს, რა საჭიროა გეხვეწებით. მთავარი ჰა? ნახე, გაშავებული არა, გაწითლებული ვარ ხალხო სახეზე რა მჭირს შეხედეთ. გუშინ მარიამის ფეხსაცმელები ნახეთ? თავის დივობა რო არ დაკარგა ბაკურიანში და წვეტიანი ფეხსაცმელებით რო გაიჩნდა და ქუსლებით, რა საყვარელი იყო, იცით რომ დადიოდა. ჯავახ, ანას ძალიან უხდებით ერთმანეთს. მართლა? სხვათა შორის ბევრი აღნიშნავს და მგონი მართლა მასია. ტრენდი ჩაგიგდე და ნახე, ტრენდები ჩამიყარეთ, აქ ეხლა როგორც კი გავალ ეგრევე ლაივი, სანამ ლაივს გავუშვებ უეჭველი გავაძრო მაგარ ვიდეოებს. და აუცილებლად თუ გინდათ რომ უფრო მეტი ვიდეოები და მსგავსი კონტენტი ნახოთ, აუცილებლად გადადით ჩემს Facebook ჯგუფში ჰაუს ჯავახა, დააჭირეთ, გადახოთ მესენჯერში და იქ მესენჯერში ჩვენ ჩატში რო შემოხოთ, იქ ძალიან ბევრ რამეს ნახავთ. ნიკა ჩაგიგდეო. აი მადლობა ვინც ტრენდები ჩამიყარა, გაიხარეთ თქვენ გინაცვალეთ და ასევე Instagram-ზე ვდებ ხოლმე ძალიან მაგარ ვიდეოებს, თორებს, რაღაცებს, არ გამოტოვოთ ჩემი Instagram-ს. აუ ჯახფოლები გამიკეთე, ჰაუსი როდის იწყება? ანასტასია თუ მარი? ხალხო, მე გადავიდით, რებს მეკითხებით? ანასტასია თუ მარი? მოდი ის გავაკეთოთ ეხა, არჩევები რო არის და ავირჩიოთ თუ გინდა. ჯავაგული მაჩვენეო. ორივე ხელით რო ეხა ერთ ხელში ტელეფონი მიჭირავს, მაგრამ აი. ვაიმე, მართლა რანაირი ვარ ბიჭო, რაღაცა ძალიან წითელი ვარ. ხალხო, მიშველე. რა მჭირს? აი ესე გავიდეთ ლაივში. მოდი ყველამ ტელეფონი გადმოვატრიალოთ. რა საშინელი კაცი ვარ არა, ეხლა ყველას უეჭველი ტელეფონი გადმოგატრიალდით. მარიამი ჯავახ ესე ვაფშე სხვა როჟა ვარ, ნახეთ. რა მჭირს სახეზე ბიჭო? მარიამი ჩართე მარიამ! მარიამ, ეს რა მაგარი ის იყო. ჩამერთე, მოდი. გვანცა ყავს. გააგდე გვანცა. გააგდე გვანცაო, ხედავ? არ გავაგდებ შენ. შენც ჩაგერთვი. ხო. გვანც მომენატრე. ხო. ხვალ. გვანც. ხვალ გოგო. ჯავხმარებს უცხოებული. ეს ძალიან კაი იდეა მომაწოდეთ. მარიამს უნდა ჩავერთო ეხლა და მაკიაჟს როგორ იკეთებს მოდი ვნახოთ. მარიამ. ხანდა. ხალხმა ხა. ვიტყოდი ვაცა ნოა. რა ხდება ბიჭო გამო? ხდება ბიჭო. გამაგდო გვანცამ თუ რა? არ გამიგდი ხარ მე. გვანცამ გამაგდო? არა, თვითონ გავიგო. პროვოკაციებს ცდილობს გვანცა ეს ადამიანი, რომ წარმომაგოს აუ, არ არსებობს. ვერ ვშვები. ჯავხი, ჩემი ვიდეოები ნახე შენზე და მარიამზე. აი, ყველა ვიდეოს ვნახულობ, რომელ ედიტებს საკეთებ და ყველას ვალაიკებ და ვარეპოსტებ ხალხო. თქვენ უბრალოდ გააკეთეთ ეს უსაყვარლესი ედიტები, გუშინ ჩაუჯექით, ვუყურებდით რა ლაივის მერე. იმდენი საყვარელი ედიტი იყო გაკეთებული, რომ აი, არ ვიცი, გული 5ჯერ და 6ჯერ უფრო გამითვა. მარიამ, ვაგვიანებთ. ბიჭო, მაცადე. აუ, აი მითხარით მაკიაჟს რატო სჭირდება 5 საათი? გთხოვთ, არ გინდათ ხალხო. გოგოები, ვინც მიყურეთ, მაკიაჟს თავი დაანებეთ, არ წაისვათ. მარიამ, გთხოვ, გეხვეწები, ჩამერთე. ნიკა პირადში მომწერე გთხოვ რა ტასო როცა ჯავახ გული მაჩვენე ნიკა. გოგო, ახლა ჩამიგდი ჩემი ვიდეოები, ყველას ვიდეოს ვნახულობ აბსოლუტურად ჩემო უსაყვარლესო ადამიანებო. აი ვაფშე ყველას ვიდეოს ვნახულობ, ყველას ვიდეოს თავარია მომნიშნეთ. მე ხო მართალი ხარ, უნდა ჩავიცო მეც. აუცილებლები არიან ჯავახ. მადლობა ფოლოვისთვის მარიამ, მარიამები მაფოლოვებენ, ვაი. ჩემი ვიდეო ნახე, ყველას ვიდეო ვნახე ვაფშე და კიდევ ნახავ. ეხლა დაჟე ლაივსაც რო გავთიშავ, ლაივის მერეც აუცილებლად ვნახავ. ჩემი ვიდეოები არ გაქვს ნანახი, გთხოვ ნახე. კარგი. აუცილებლად ვნახავ. დაჟე რო დადებთ ხოლმე, შეგიძლიათ გამომიგზავნოთ TikTok-ზე რა. სპარტი ჩამი ოთორა სპარტან ჩამო ეხლა მეგობრებო ნახეთ ვინც ბაკურიანში ხართ. ყველას ნახვა მინდა აუცილებლად. გუშინ შეკრა მარიამა კოალიცია და 8 გოგო ერთად დაყვებოდნენ მარიამს და მე გამრიყეს ხალხო, ჩემო უსაყვარლესო აუდიტორია. მე გარიყული ადამიანი ვიყავი, ყველაფერში ეთანხმებოდი და მე ესე იგი მაშავებდნენ ეს ადამიანები და დღეს უნდა შევკრა კაცების კოალიცია, იცოდით, იმაში გავიძე 25-იანებთან ჩამოვალ, უეჭველი უნდა ვისრიალო ხო და ჩვენ შევკრათ კოალიცია და რაც უფრო მეტი ვიქნებით, მით უფრო გამიხარდება, იმიტომ რომ აი მართლა ძალიან მიხარია რა, ყველა ადამიანი ის რომ მოდის რაღაც გუშინ ძალიან ბევრმა ადამიანმა გვიცნო რა და აი უბედნიერესი კაცები ვიყავი რა, იმიტომ რომ აი ვარ ადამიანი, ჩვეულებრივი ადამიანი, უბრალო ადამიანი ვარ და არაფერი განსაკუთრებული არ მიკეთებია ცხოვრებაში, უბრალოდ აი ესე ჰაუსში მივიღე მონაწილეობა და ჩემი თავი წარმოადგინე მეტი არაფერი და ხალხისგან ეს სიყვარული, ეს სითბოს რომ ხედავ, აი გული მithვა 25 არებთან უნდა გავიჩიტოთ ცოტა ხანში და ვინმე თუ იქნებით აუცილებლად გნახავთ ყველას რა. მარიამ ჩართეო ხალხი მიწერს და გეხვეწები რა. მარიამ გახსოვს რა გელაპარაკე? კი. ხო გახსოვს? კი. ხო და ის რა ქვია, გათიშა და მოდი ჩემთან ეხლა. მოკლედ ორსულად ხო არ ხარო, არა ორსულად რატო უნდა? ჯავ თუ დავაფოლოვე. აუ აი ისე მთხოვე მოდი აბა სადა ხარ? ჯავ სად იყო? მოდერი მიეცით ბარო 777 რო არის. აი უნდა მოდერი უნდა და რომ მივცეთ მომწერა პირადში გთხოვ ძალიან გთხოვ. მოგწერ, მაგრამ როგორ მოგწერ? მომწერე და მოგწერ აუცილებლად. რა დროს ვაიმე, რამდენი ადამიანი ხართ? მეგობრებო, დავაფოლოვოთ გვერდი, აბა. 33000 გვაკლია 100 გამომწერი, სულ რაღაც. ზუსტად 100 და ავიდეთ, მოდი 100 გამომწერი, არაფერი არაა დარწმუნებული ჩვენთვის. ჯავახ დამაფოლოვე, please. ბიჭო, რა საყვარლები ხართ? აი, დავითაც აქ არის ბეგიაშვილი, ვარდებს გვიგზავნის, უღრმესი მადლობა დათო. ხალხო, 33000 ავედით? 20 ფოლოვერი გვაკლია, 20 ფოლოვერი გვაკლია, 20 კაცს ვარ. 25 არებში მიდივართ, კი. ოღონდ ჯერ უნდა ჭამოთ, იმიტომ რომ ძალიან შეამპირადად არის მიტასი. ანა, გესმის? ხალხია. ხალხო, გუშინ ვეუბნები მარიამს, მეთქი მარი, ანუ ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა რომ ორი წალი ვჭამოთ, ხო? ეს რაღაც სენდვიჩი იყო და მარიამმა მეთქი რამდენ შეჭამ თქო, ესე უბრალოდ ვკითხე რა, უნდა გვეყიდა და მეთქი რამდენ შეჭამ მარიამ თქო და კატა, იცი მოგწერ მერე. მაგას რატომ ეკითხები, მსუქანი ვარო? ხალხო, გეხვეწებით, მიშველეთ რაღაცა, რა ვქნა, არ ვიცი, აი. რატო, აი, ვინ ეთანხმებით ამ შემთხვევაში მარიამს? ეგ უნდა ეთქვა ჩემთვის და გაბრაზებულიყო მერე? გეხვეწებით, მითხარით. გეხვეწები, მითხარით, რა გთხოვთ? მარიამ, გახვედი? მარტო არ ვარ. აუ, კარგი, მაშინ ვერ შემოვდივარ შენთან ლაივში, რა ხდება? ბლოკი. ორი კაცი აი ნიკას ისე ვუყარ ხალხო, აი გვერდით ოთახში ვარ და ლაივშიც კი მე მერთვება. ხო, არა, არ შემოვიდა. დამიუთე რა. დამიუთე კი, კარგი. გამარჯობა. დაგამიუთე და არ მესმის. ანუ აი. შო ისმის ეხლა ისმის რა. იმედია. კარგი, მეგობრებო, მოდი ეხლა განვიხილოთ მარიამის მაკიაჟის ტრენდი. ეხლა ისვამს რა არის ეს? აუ, არ დაგინახო ტონალური წაისვა, თორე წიხლით უნდა შემოვა და ეგრევე მაგ ტონალური ხალხო, წავსი მიხარით. ნიკა. აუ. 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 აუ, აი, რა მეგობრებო, აქედან რომ წავ. შენ რო გიყვარს? ესე იგი, ჯავახი. ტონალური იმიტომ არ მოწონს, რომ ნახეთ მარიამს აქვს აი ამებზე ჭორფლები. და ისეთი ლამაზია ამ ჭორფლებით, გაიგე? ანუ როცა არ იკეთებს ხოლმე მაკიაჟს რა, აი ულამაზესია, მართლა ძალიან მოწონს ამ ჭორფლები და აი ესე იღებს ხოლმე ტონალურს ხელით და აი ესე სახეზე იტყეპავს და მერე თავისი გასალესი ისა აქვს, იმით ილესავს. აი ესეთი რაღაც მერე პატარა მრგვალი რბილი რაღაც უბედურება არის და იმას იგლესავს სახე, აი როცა აი შენ გაქვს, ანუ ბუნებრივად ჭორფლები მოქ ღმერთმა აი ესე ულამაზესა და იფარავ ამ ყველაფერს. მარიამ არ შეიძლება ასე. მეგობრებო, 33000 ფოლოვერზე ვერ ავედი. აი მე თავს მოვიკლავ, ხალხო. რაო ჰაუსიო? მეც. ჰაუს სამში. დაფლოვ აი ვინ ფიქრობს, აბა კიდე რამდენი ხანი უნდა ვიყო ბაკურიანში, ხალხო? ითამაშეთ, დამაფოლოვე ნიკაო, დამაფოლოვე, ხო? ვაიმე. აუ ელენე, რატო ტირილი სმაილები, რატო დამაფოლოვეზე? აჰა, მოდი, ეხლა მოიცა. აჰა, დაგაფოლოვე. მე მგონი ლამაზი ვარ. მარიამ. შენ მართლა ძალიან ლამაზი ხარ, ელენე, ტონალურს რა ასე ხელით შეიზილავ, ჩემი აზრით. დაფიქრდებ. დავფიქრდებ არა, კარჩი. ერთხელ შენც დაგისმენთ. 1800 კაცია, ხალხო. მოდი ეხლა მარიამს სხვა დავუთიშოთ, ორი წუთი რაღაცა უნდა გითხრათ. ესე იგი რა ხდება ეხლა? Facebook chat-ში გადმოდით ჩვენთან და იქ უფრო მეტ ვიდეოებს ნახავთ ხალხო. ჰაუს ჯავახას აკრიფავთ Facebook-ზე, გადახვალთ. მერე იქნება Messenger-ი, აუცილებლად Messenger-ის chat-ში გადმოხვალთ და აი იქიდან უკვე უფრო მეტ ვიდეოს და მეტ სიყვარულს შემოგთავაზებთ. იქ მაქვს ხოლმე ხალხთან კონტაქტი, რა ისე ხშირად. და სულ მეშიდებთ ხოლმე. აუ მარი, რა ლამაზი ხარ, გოგო, რა. რა? მივიდეთ მარიამთან წავ. ეხლა მე მეზობელთან გადავდი და იმაზე რო გითხრათ, აბა დაუკაკუნებ ერთი აქ არის? ვინ არის? ვინ არის? ვენი გამარჯობა. მას მე დავთიშავ სანზარს. აჰა, ესე და ეს ერთმანეთში ვიყავ. მოიცა, აი ახლა ჩვენ ვართ რამდენი ვარ? მოიცა, იქ სხვანაირად ჩვენს და იქ სხვანაირად. არა, ეხლა ჩვენ ვართ 1 2 3 და 4. 4 5 6. აი, მოდი ახლა ჩვენ ჩემო უსაყვარლესო ადამიანებო მარიამს გავუკეთოთ მაკიაჟი. რას მიკეთე? არა, მოიცა, ახლა მგონი იმა მათ ესმით გამეორებულად თუ ვაფშე არ ესმით ხმა? ხმა როგორ გესმით ჩვენი? მეორდება? მოდი მარიამს მაკიაჟი გავუკეთოთ ხალხო. პირველი რით შეიძლება დავიწყოთ მარია? მე შევგოყავ. ყველაფერი წაისვი უკვე? ბევრი არა. აუ ესე მიფუჭებ მაკიაჟს ეგრე რომ მიდე. აუ ძალიან ბევრი უსვია ხალხო. არ მისვია ბევრი. არ მიჯერებს. აუ და გამექცა. არ მიჯერებს. არ მიჯერებს. მარია, არ მიჯერებს. აი, თითი. რა გინდა? ოდალური წამოვიღე მარიამისგან, მეგობრებო, ნახე აი ფული. მარიამისგან, მეგობრებო, ნახე აი. აუქციონი. 33000 ფოლოვერი ავიღეთ, 10 ფოლოვერი. 10 ფოლოვერი და საქმეა. მაგ გაუთიშო თორე უკვე მარიამი იმენე. ხალხო, მომისმინეთ. რა მე იმრაო? ახლა მე ჩავიცვამ მოწესრიგები, შემოგვიერთდები ლაივში აუცილებლად. დაელოდეთ TikTok, მადლობა ფოლოვერებს. დაელოდეთ აუცილებლად. აბა მიყვარს.